მას შემდეგ რაც ქართული ნაციონალური ბალეტის ხელმძღვანელმა ნინო სუხიშვილმა ქართულ ცეკვას კაცური უწოდა და განმარტა, რომ ანსამბლში სხვა ორიენტაციის მამაკაცები არ ყოფილან, სექსუალური უმცირესობების დამცველებისთვის ეს განმარტება მიუღებელი აღმოჩნდა. უფრო მეტიც, ეპატაჟური ნახატებით გამორჩეულმა მხატვარმა ლია უკლებამ პროტესტის ნიშნად ტრადიციულ სამოში სამაიას კაბებში გამოწყობილი მოცეკვავე მამაკაცები დახატა, რითაც მან ნაციონალური ბალეტის ხელმძღვანელის ქმედება გააპროტესტა. მხატვრის ამ ქმედებამ კონსერვატიული საზოგადოების უკმაყოფილება გამოიწვია. მათ მხატვრის შემოქმედება ტრადიციების შეურაცხყოფად მიიღეს. ანსამბლ ერისიონის ყოფილი ხელმძღვანელი ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე ჯემალ ჭკუასელი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ ქართული ტრადიციები და ღირებულებები, რაც ჩვენ მაწინაპრებმა შემოგვინახეს, უნდა დავიცვათ. ესე წვინი ჭყლეტა, უმაქნისი, არაფრის გამგონე, უვიცობა. რა არის? მე ყველაფერს განავი, შენ რაც გინდა ის გაკეთებ. მე რატომ მანამდე ხელოვნებას რა გინდა? რა თქვას ვიღაცამ, ყმაწვილმა რო ეს ან კაი თქვას ან გლახაცვას ამაზე. რა კარგია თურმე, ბიჭებსაც ისოდნიათ, ბიჭებიც ყოფილან ეს არქიანი, რომლებიც ისეგობდნენ სამაიას. სამაია ქალთაც ეგოა. რატომ იშლი ხელს, რომ მე ბუნებრივად მიმოქმედა ისე, ბუნებრივად ვიაზრონო. სისხლი არ არის, მანდამაინც შენს მეუბნებრივად, შენს ასე მოიქეცი. რატომ მოიქცევი შენს ავიდნე? ჩვენო სიამაყავ და ჩვენო ახალგაზრდობო, თქვენ შემოგელოთ ჩემი ზავი. როგორ შეიძლება ამის გამართლება? ხმათის წინაშეც არ შეიძლება. მე არა ვარ დიდი ისა ღვთისმოსავი ახლა, მაგალითად თუ მქონდეს უფლება, რომ ვილაპარაკო ხმათზე, მაგრამ წამსნო არსებობს. წამსნო შენ სუცრო ჩაიდენ, ის დაგებრუნდება უკან. მადლს რო აკეთებს ადამიანი, მადლს, ის მადლი მას დაუბრუნდება. შენ ამას აკეთებს, გარყმა გინდა ქვეყანა და ამაში ხელს უწყობ? ხალხო, არ შეგშვენი ჩვენი ეს, უბრალოდ არ შეგშვენი ჩვენ ეს. დავფიქრეთ ამას. ნაციონალური ბალეტის ხელმძღვანელმა გადაწყვეტილების შესახებ თავდაპირველად სუხიშვილების ძველ წარმომადგენლებს გააცნო. გივი სიხარულიძის შეფასებით ნინო სუხიშვილის გადაწყვეტილება არაპოპულარული, მაგრამ სწორი ნაბიჯი იყო, რადგან ქართული ცეკვა ეროვნულობის გამომხატველია. ცეკვებში და მოძრაობებში კარგად ჩანს, რომ თავისუფლების მოყვარე ქართველიერი მამაკაცური და ვაჟკაცურია. ნინო სუხიშვილი მე დამირეკა, ფრიდონ სულაბერძეს დაურეკა, ომარ ხეიძეს, ჯუმბერ ბერაძეს და ჩვენ გთხოვა, რომ ის მივედით. და ესეთი რამე მოხდაო, გივი ბიძია ესეთი და მე გაუშვი ისო და მე ვუთხარი, რომ შენ დღეიდან ჩემ თვარში ხარ, ღმერთი ხარ ჩემთვის, იმიტომ რომ რადგანაც შენ იცი, რომ შეიძლება შენ ანსაბს აი ამ სიტყვების გულისთვის დაუკეტონ მსოფლიოში, როგორც თამარ ივერს დაუკეტეს სცენები და შენი ანსამბლი საერთოდ აღარ მიიღონ, მაინც წახვედი ამაზე, იმიტომ შენ ქართული სისხლი გიდუღს. ევროპისგან და ამერიკისგან იყო შეკვეთილი ესეთი რამე გადაეღო დაკ იმისთვის, რომ გახწნან მთელი მსოფლიო მუშაობს მცირე ერების გახწნაზე. ჩვენ უნდა დავკარგოთ იდეალები, ჩვენ არ უნდა გვყავდეს გმირები, ჩვენ არ უნდა გვყავდეს რაინდები, ჩვენ არ უნდა გვყავდეს პატიოსანი ქალები. ამაზე მუშაობს სოფლიო, რომ კარგად გუმართონ. ქართული ქორეოგრაფიული ანსამბლი მეტეხის დამაარსებელი, ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე, ნაციონალური ბალეტის ხელმძღვანელის გარშემო ბოლო პერიოდში დაწყებული ვნებათა ღელვას და ატეხილ აჟიოტაჟს ეხმაურება და აღნიშნავს, რომ სუხიშვილების ანსამბლი მთელს მსოფლიოში მოგზაურობდა და ჩვენი უნიკალურობით მილიონობით ადამიანს აკვირვებდა. ღირსების ორდენის კავალერი გელოდი ფოცხიშვილი აღნიშნავს, რომ საზოგადოება ძალიან ყურადღებით უნდა იყოს და ზღვარს არ უნდა გადააბიჯონ. კულტურა უნდა იცვლებოდეს, უფრო თანამედროვე ხდებოდეს, მაგრამ ამავე დროს საფუძვლად უნდა ედოს მხოლოდ ქართული, რათა ტრადიციები არ დაიკარგოს. ნინო სუხიშვილი რა არის? ანსამბლის ხელმძღვანელია, ისეთი ანსამბლის, რომელმაც ნამდვილი ვაჟკაცობით და ქართველი ქალი და ისე შემოიარა მთელი მსოფლიო. და ჩვენ მთელ მსოფლიოს უმტკიცებთ, რომ ჩვენ ესეთი ისტორიული შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნის გმირები ვართ და ცეკვავთ. ნინო სუხიშვილმა გამოხატა ეს ტრადიცია ჩვენი, მეტი მას ცუდად არაფერი არ უთქვია, რომ ისე ქართულ ცეკვაში მე არ მინახია. მართლა არ მინახია, ახლა გეი ვიღაცა უყვარდეს, ვიღაცა მეორე ბიჭია. ამ მომენტისათვის საზოგადოება მრავალ ნაწილად არის დაყოფილი. არის ჩემი თაობა, რომელიც ამას ხარს ვერ უჭერს, არის კიდე
თაობა, რომელიც ამას უჭერს ხალხს, არის თავრობა, რომელიც იძულებულია ევროკავშირის პრინციპები დაიცვას და უნდა დაუჭიროს ამ ერთ სქესიან ქორწინებას მხარი, ასე რომ ცუდ დღეში ვართ. ბაშკაცობით და სისპეტაკით განთქმული ქართული ცეკვა უნიკალურია, სადაც სექსუალური ელემენტები გამორიცხულია. მამაკაცი ცეკვისას არა თუ ქალს, არამედ მის სამოსაც არ ეხება. ქართულ ცეკვაში მამაკაცი ბაშკაცობის, ქალი კი მშვიდობის სიმბოლოა. სწორედ ამ ეროვნულ საგანძურში ასახული ქართველი ხალხის ცხოვრების წესი და ჩვეულებები, მათ შორის გენდერული თანასწორობაც, რაც ქართული საზოგადოებისთვის ძველადვე დამახასიათებელი იყო. ქართული ბალეტის ანალოგი არ არსებობს და ღირსეულად დაიკავა თავის ადგილი მსოფლიოს კულტურაში. სწორედ ამიტომ საზოგადოებისთვის, ვინც ქართულ ცეკვაში საკუთარი სამშობლოს ისტორიულ წარსულს და ღირსებებს ხედავს, ვერასდროს იქნება მისაღები ხელოვნების სახელით შენიღბული ეპატაჟური და შეურაცხმყოფელი ელემენტები.